ესპილიში USAID-ის ბიზნეს კავშირების დამყარების ხელშემწყობი ღონისძიება გაიმართა, რომელიც განახლებადი ენერგიის პროექტების განხორციელებაზეა ფოკუსირებული. შეხვედრას ენერგეტიკის სფეროს სახელმწიფოს და კერძო სექტორის წარმომადგენლები, მათ შორის დეველოპერები, საკონსულტაციო ფირმები, ლოგისტიკური და სამშენებლო კომპანიები დაესწრნენ. ღონისძიება ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ და USAID საქართველოს ეკონომიკური ზრდის ოფისის დირექტორებმა გახსნეს. USAID მოხარულია, რომ თავრობასთან და კერძო სექტორთან ერთად ხელს უწყობთ განახლებადი ენერგიის წყაროების გაძლიერებას საქართველოში და ვეხმარებით ქვეყანას წინ გადადგას ნაბიჯები ევროპული ბაზრისკენ. მსგავსი პროგრამების საშუალებით ჩვენ ხელს უწყობთ ადგილობრივი ენერგეტიკული ბაზრის გაძლიერებას და ვეხმარებით ქვეყანას მიაღწიოს ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას. მინდა მადლობა გადაუხადო USAID-ის იმ წვლილისთვის, რაც აქვს შეტანილი ჩვენი ქვეყნის ენერგეტიკის განვითარებაში. და იმ პროექტებისთვის, რომელიც წარმატებულად არის განხორციელებული, დღევანდელი დღეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის და კარგი მაგალითი არის თუ რაოდენ დიდი არის მათი ღვაწლი ამ დარგში. დღევანდელი შეხვედრა ეძღვნება კომერციული სექტორის, კერძო სექტორის ერთად თავმოყრას, რომელსაც ეკნებათ საშუალება, რომ ამ დღეს გაუზიარონ ერთმანეთს ის წარმატებები თუ ის საკითხები, რომლებიც წარმოშობილი არის განახლებადი ენერგიების პროექტების განვითარების პროცესში, ასევე საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობაში.